მოგესალმებით, მეგობრებო. გვაქვს საუდაცლაუშობის კომიტეტის მორიგი შხდომა. დღეს ეს რიგში გვაქვს ორი საკითხი, თქვენ დაასრულოთ ხელისაწვდომით. დიახ, ისმენთ. მოგესალმებით, ცოტა მეზობლის ბავშვები ძივარ და დაკავშირებით მინდა კითხოთ დღეს ეს რიგზე, თქვენ იცით რომ საპარლამენტო რეზოლუცია არის ინიცირებული დეპუტატების ჯგუფის მიერ. მე ვარ ავტორი ისევე როგორც ბექალი ლუაშვილი და აწერილი არის თავდაცვის კომიტეტზე, საუბარი არის აფხაზეთის ოკუპირებულ აფხაზეთის ოჩამჩირის პორტში რუსეთის მოდმების სამხედრო ბაზირებასთან დაკავშირებით, რაც ბიუროზე დაგეწერათ თქვენ. ამ დღეს ეს რიგში ვერ ვნახე, იქნება განმარტოთ ანუ რაღაც ცუდი პრაქტიკა გვაქვს ჩვენ ბოლო პერიოდში, რეზოლუციები ინიცირდება და კომიტეტზე შემდგომ 6 თვე 1 წელი არ გადის, ბოლო რეზოლუციაც იყო ინიცირებული, გადავადებული კიდევ 6 თვით. ერთი, ამაზე თუ მიპასუხოთ, თუ შეიძლება რომ ვიცოდეთ საერთოდ იხილავს თუ არა მზის სინათლეს კომიტეტზე ამ რეზოლუციის განხილვა, მით უფრო თავდაცვაზეა საუბარი, მით უფრო მაშინ როდესაც ოკუპაცია არ არის მხოლოდ მოცემულობა, არამედ ის კიდევ უფრო ძლიერდება და ამ შემთხვევაში მილიტარიზაციის ახალი განზომილებაა ეს რუსეთის მოდმევი საზღვაო ფლოტის ბაზირების საკითხი, ეს ერთი და მეორე საკითხი, ბატონო იაკლი, მე თქვენ გამოგიგზავნეთ წერილობით დაახლოებით 3 კვირის ადრე, ეს არის 5 ოქტომბერს, რეგლამენტის 55 მუხლის მეორე პუნქტი შესაბამისად თემატური მხსენება გაეროს 1325-ის რეზოლუციაზე ქალები, მშვიდობა და უსაფრთხოება. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს მშვიდობაზე და ქალების ჩართულობაზე სამშვიდობო პროცესებში, ისევე როგორც საოკუპაციო ხასთან მცხოვრები ქალების პირობების გაუმჯობესებაზე. თქვენ ესწრებოდით შეხვედრას მათ შორის გენდერული საბჭოს თავმჯდომარესთან ერთად, როდესაც ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ერთად იყო ხილული მნიშვნელოვანი გაეროს რეზოლუციის საკითხი, რომელიც ნატოში გაწევრებისთვისაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და იმავდროულად ჩვენ ქონდა შეთანხმება რომ ამ რეზოლუციის მიმდინარეობის და შეფასების ანგარიშს როგორც ერთი დეპუტატი რეგლამენტის 55 მუხლის მეორე პუნქტის შესაბამისად გავაკეთებდი მე თავდაცვის კომიტეტის წევრი და მოადგილე. ამ ანგარიშის მუშაობაში ჩართული იყო გაეროს განვითარების პროგრამის და გაეროს ქალთა ორგანიზაციის ექსპერტი და მათი მხარდაჭერით განხორციელდა, ასევე იცით რომ თვითონ პრეზენტაცია მოეწყო ანგარიშის პარლამენტში გენდერული თანასწორობის საბჭოს ფორმატში, სადაც როგორც ელჩები პარტნიორი ქვეყნებიდან, ასევე სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები. ალბათეონა, ეს პროცედურაზე თქვენ პრეზენტაციას აკეთებთ? არა, არა, პრეზენტაციას არა. ამ შემთხვევაში მეც კითხვას გისვამთ, ნუ შეიძლება მაინტერესებს რეგლამენტის მოძებნა კითხვა გიპასუხოთ. მუხლის პასუხად. მიზეზი რატომ არ არის დღის წესში, ან იქნება თუ არა საერთოდ შვიდობის პროცესში ქალების ჩართულობის გაზიარებას. მადლობა დიდი. პროცედურასთან დაკავშირებით გინდა თქვა თქვენს? კი ბატონო, ბატონი ბექალი ლუაშვილი. მოგესალმებით. ესე იგი, რატო პირველ საკითხთან დაკავშირებით მინდა მეც ოპოზიცია დავაფიქსირო და ამის კონკრეტულ საფუძვლებსაც ახსნი. მოგეხსენებათ, როგორც აღნიშნა ქალბატონ თეონავ, დაინიცირებულია რეზოლუციის პროექტი და ჩვენ პარლამენტის წევრებს სამწუხაროდ ოპოზიციიდან, ამ შემთხვევაში მე ჩემი პარტიის სახელს ვაუბრობ, გვიწევს გარკვეულად საჯაროდ დეკლარაციულად გამოვთქვათ ეს წუხილები და ეს პრობლემა, რაც შეეხება საპარლამენტო საქმიანობის ხელშეშლას ფაქტიურად, იმიტომ რომ მაგალითების დონეზეც გეტყვით, მაგალითად პარტია საქართველოსთვის არის პოლიტიკური სუბიექტი საქართველოს პარლამენტში, რომელსაც ყველაზე მეტჯერ გადაუვადდა თავის მიერ დაყენებული საკითხი კომიტეტების მიერ. 15-ჯერ არის გადავადებული იურიდიული საკითხთა კომიტეტის მიერ ჩვენი ინიცირებული პროექტი. ამიტომ ჩვენ გვიწევს დეკლარაციულად გამოთქვათ საჯაროდ ეს პოზიციები, რომ მოვითხოვოთ, რომ ჩვენს მიერ ინიცირებული საკითხები იქნებ დროულად მოხვდეს კომიტეტის განხილვის დღის ეს რიგში და ასევე ვთხოვოთ რომ გაითვალისწინოთ საპარლამენტო საქმიანობის რეგლამენტით გათვალისწინებული უფლებამოსილებები დეპუტატების და გთხოვთ რომ საჯაროდ იქნებ დაგვიფიქსიროთ, იმიტომ რომ ბიუროზე როცა დავსვით ჩვენ ეს საკითხი, მაშინ თითქოს მე მომისმინე პოზიცია, რომ ხელს არ შეუშლი და ქართული ოცნება ამის განხილვას საპარლამენტო ფორმატში და ამიტომ გთხოვთ რომ იქნებ საჯაროდ დაგვიფიქსიროთ თუ იქნება შემდეგი კომიტეტის ხდომის დღის წესრიგში ეს რეზოლუციის პროექტი განსახილველად. დიდი მადლობა.
სხვა არ გაქვს ხოლიგება პროცედურული საკითხები, რომ გადავიდეთ საკითხების განხილვაში. კი ბატონო. რაც შეეხება პირველ საკითხს რეზოლუციასთან დაკავშირებით, რეზოლუციის პროექტი ბიუროს მიერ დაეწერა ჩვენს კომიტეტს. რა თქმა უნდა, ვადები ამოწურული ჯერ არ არის. ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ასევე კონსულტაციები შესაბამის უწყებებთან, საკითხთან დაკავშირებით, რომ ვიცოდეთ ჩინაარსობრივად არსებული ვითარების შესახებ, რასაც ადგილი აქვს ოკუპირებულ რეგიონებში და თავდაცვის და უშვეობის კომიტეტი იმოქმედებს ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების ფარგლებში და პარლამენტის რეგლამენტით გათვალისწინებული უფლებამოსილების ფარგლებში. რაც შეეხება მეორე საკითხს, ქალბატონი აკუბარდიას წერილს, ჩვენ კომიტეტის სამოქმედო გეგმაში გვაქვს ერთ-ერთ საკითხად 1325-ის რეზოლუციის იმპლემენტაციის განხილვა და რა თქმა უნდა პარლამენტის რეგლამენტის კეთილ ზუსტად მუხტს. ეს არის 45 მუხლი, მეორე პუნქტი და ასევე მე-6 პუნქტი. როდესაც გვექნება ამ საკითხის განხილვა კომიტეტში, მაშინ თქვენ შეგიძლიათ წარმოადგინოთ ის თქვენი წიახლები, რაზეც მუშაობდით საკითხის განხილვისას. ეს შემიძლია გითხრათ, როდესაც იქნება ამ საკითხის განხილვა, მაშინ როდესაც ჩვენ მოვისმენთ ყველა შესაბამისი უწყებების მოხსენებას 1325-ის იმპლემენტაციასთან დაკავშირებით, იმ საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში თქვენ გექნებათ შესაძლებლობა ასევე გაგვაცნოთ თქვენს მიერ ჩატარებული კვლევის და შრომის შესახებ. ესე იგი, მაინც რომ დამიზუსტოთ, თუ შეიძლება, რეზოლუცია გადაგზავნილია უწყებებში პოზიციის ჩამოსაყალებლად უმრავლესობისთვის, ხო, როგორც გავიგე. მე მაგალითად სუსის ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის საჯარო გამოსვლას უსმინე, რომ ეს არის ოკუპაცია და ახალი არაფერი არ არის, დაახლოებით ეს ხო 2009 წლიდან ეს მოცემულობა არის და რომ ფლოტის ბაზირებისთვის ამწუთა სამუშაოები არ დაწყებულა. შეფთვით შეიძლება ეს ჩავთვალოთ პოზიციას. ეს პროცედურული კითხვა არ არის, ქალბატონო, არ არის ეს პროცედურული. პროცედურასთან დაკავშირებით სხვა რეზოლუციებზე უწყებებიდან პოზიცია აქამდე ყოფილა თუ არა თქვენს პრაქტიკაში, მაშინ პროცედურაზე თუ მეტყვით და რა ვადაში ფიქრობთ, მაინცამაინც სამშენებლო პროცედურები უნდა დაიწყოს რუსეთმა, რომ მივიდეთ იქამდე, რომ რეზოლუციის განხილვა შედგეს. გასაგებია თქვენი პოზიცია. გასაგებია, მე ვფიქრობ, რომ პროცედურა განგიმარტეთ. პირველი პრაქტიკა არ არის, როდესაც პარლამენტში შემოსული დოკუმენტები მიდის პოზიციებისთვის შესაბამის უწყებებში. არ არის ეს პირველი შემთხვევა, შეგიძლიათ მოიკითხოთ, თქვენ გაქვთ წვლომა ამ ინფორმაციაზე, შეგიძლიათ აპარატშიც გადაამოწმოთ. რაც შეეხება მეორე ნაწილს, იგივე პასუხი მაქვს, რაც გითხარით. კი ბატონო, პირველი საკითხი, ბატონი თენგი შარმანაშვილი არის მოხსენებელი. ეს არის საქართველოს პარლამენტის წევრების ირაკლი ბერაიას, ალექსანდრე ტაბატაძის, თენგი შარმანაშვილის და სხვების მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი თავდაცვის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. განხილვა დაჩქარებული წესით პირველი მოსმენა გთხოვთ ბატონო თენგის პირველი მოსმენი წარმოადგინოთ საკითხი. ბატონო თავმჯდომარე, კოლეგებო, როგორც თქვენთვის ცნობილია, გაწვევასთან და სამხედრო აღრიცხვასთან დაკავშირებული საკითხები და სხვა საორგანიზაციო საკითხები 2024 წლის 1 იანვრიდან დაეკისრება თავდაცვის სამინისტროს სფეროში, გამგებლობის სფეროში შემავალ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, რომელიც იქნება მთავრობის დადგენილებით. ხოლო ეს დარჩენილი ნაწილი 1 იანვრამდე, რაც არის თარიღები დარჩენილი, ამ პერიოდის განმავლობაში ამ სამუშაოებს ჩაატარებს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, ისე როგორც აქამდე ატარებდა. თქვენიცით, რომ ამ კოდექსის სამოქმედებასთან ერთად სხვა საკანონმდებლო აქტები დაკარგულად გამოცხადდა და რომ არ ყოფილიყო ეს სიცარიელე კანონმდებლობაში, ეს რეგულაციები მოხდა. დარჩენილი იყო მხოლოდ ერთი საკითხის გარკვევა, რა მოხდებოდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკასთან მიმართებაში ჩვენ დევნილებთან დაკავშირებით და ასევე ცალკე არის აჟარის თემი, თქვენიცით, როგორც თვითმმართველობის ორგანო აფხაზეთის ამ სტრუქტურებში წარმოდგენილი. ეს ვერ მოესწრო ეს კონსულტაციები იმ პერიოდის განმავლობაში, ესე იგი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის შესაბამის უწყებებთან. ეს გრძელდებოდა. ჩვენც ჩავერიეთ კომიტეტი, რომ დაჩქარებული იყო ეს საკითხი, იმიტომ არის ჩვენს მიერ ინიცირებული და როგორც აღნიშნე, ეს გაირკვა ამ კონსულტაციების შესაბამისად და აქ არის შემდეგი დანაწესი. ეს არის დროებითი ნორმა, ეს იმოქმედეს 1 იანვრამდე, რომ 1 იანვრამდე ამ აღრიცხვას და გაწვევის საკითხებს და არ
რეგულირებს დევნილებთან დაკავშირებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა, ხოლო აჟარის თემთან დაკავშირებით აჟარის თემი. ეს არის და ეს სულ დამატებით ხარჯებს ბიუჯეტში არ იწვევს, არაფერი ისეთი, რომელიც საჭიროებს დამატებით თანხმობას მთავრობისგან, კანონპროექტი არ საჭიროებს. ეს არის სულ. ანუ ეს არის დროებითი მოვლენა, რომელიც გაგრძელდება სულ რაღაც ნოემბერი, დეკემბერი, ორი თვე. მადლობა ბატონო თენგის, კოლეგებო, კითხვები ხომ არ არის? მოხსენებულთ ქალბატონი აკუბარდია. ბატონო თენგის, ჩვენ დაახლოებით ორი წელი მუშაობდით თავდაცვის კოდექსზე, პარლამენტში ხოლმე თვეში რაც მე პარლამენტში შემოვედი, მახსოვს არაერთი განხილვა დახურული საჯაროც. რატომ აღმოჩნდა ახლა ეს საკითხი? ანუ აქამდე რატო არ გაითვალისწინეთ, არ ვფიქრეთ, რომ ეს საკითხი მომხდარ იყო? ეს მაქ პირველი კითხვა თუ შეიძლება. და როდესაც საუბრობთ ამ შემთხვევაში აჯარაზე და აფხაზეთზე, აჯარაზე და ახლა უცხოებათა შორის ფორმატიც გაიარა, მთავრობაც გაიარა, ანუ ეხლა გაგახსენდათ, რომ ეს საკითხი გამორჩენილი იყო და ამიტომ გამოიტანეთ, თუ რა მიზეზია ამ ეხლა მას შემდეგ რაც ამდენხანი კოდექსი გამიხილა? გადმარტებით, იახ, მადლობთ კითხვისთვის. გადმარტებით, ბარათში ეს აღნიშნულია, მეც აქ გავიმეორე, სხვას ვერაფერს ვერ დავამატებ. ეს არის შემდეგი, ვინაიდან ძალიან დელიკატური თემა იყო, არ უნდა და ჩვენ არა ვართ ამ კოდექსის ინიციატორები, თქვენიცით, და არ უნდა და მთავრობას ეს ერთპიროვნულად გადაეწყვით და მათთან კონსულტაციის გარეშე. ვერ მოესწრო მაშინ ამის გაკეთება, ბოლომდე საქმე არ იქნა, ვერ იქნა მიყვანილი რაღაც მიზეზების გამო. ეს კონსულტაციები გრძელდებოდა და ჩვენ უბრალოდ ჩავერიეთ, რომ ეს თეთრი ლაქა არ დარჩენილიყო კანონმდებლობაში 1 იანვრამდე. და ჩვენი თხოვნით ეს პროცესები კონსულტაციისა დაჩქარდა და როდესაც ეს შეთანხმება მიღწეულ იქნა, ჩვენ თავზე ავიღეთ, ჩვენ დავაინიცირეთ, არ დაველოდეთ მთავრობას. რა თქმა უნდა, ეს თავდაცვის სამინისტროსთან შეთანხმებით მოხდა, რომ ჩვენ ამის ინიციატორები ვიქნებოდით და ეს უბრალოდ ეს ნაწილი ამოვავსეთ. პირადად მე თუ შემეკითხებით, მე ამაში მონაწილეობას ვერ მივიღებდი, მაშინ მე საქართველოს პარლამენტის წევრი არ ვიყავი და ვერაფერს მოგახსენებთ მანამდე რა ხდებოდა. მადლობა ბატონო თენგის, სხვა კითხვები ხომ არ არის, კოლეგებო? სხვა კითხვები არ არის. კი ბატონო, მაშინ უყაროთ კენჭი პირველ საკითხს. საქართველოს პარლამენტის წევრების ირაკლი ბერაიას, ალექსანდრე ტაპატაძის, თენგი შარმანაშვილის და სხვების საკანონმდებლო მათმიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოადგენს საქართველოს კანონის პროექტი თავდაცვის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ პირველი მოსმენით. ვინ არის მომხრე? მადლობა. ვინ არის წინააღმდეგი? წინააღმდეგი არ აქვს. კი ბატონო, მეორე საკითხი ჩვენ გვაქვს საქართველოს დაზვერვის სამსახურის უფროსის მოსმენა. საკითხი არის საქართველოს, საკითხი არის რეგიონული უსაფრთხოების გარემო. ძალიან მნიშვნელოვანი საკომიტეტო მოსმენა, რომელსაც ჩვენ ვმართავთ ამ საკითხზე პერიოდულად, იმისთვის რომ კონდეს შესაბამისი ინფორმაცია, კონდეს საფრთხეების და გამოწვევების და მათ შემადგენელი ელემენტების სწორი და ზუსტი გაგება. გვგზნობდეთ რეგიონის მაჯისტრებს და რა თქმა უნდა, თუ კი საჭირო გახდება შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღება, მიიღოთ ეს გადაწყვეტილებების ხდომა, ჩვენ უნდა წარმართოთ დახურულ რეჟიმში, შესაბამისად ტექნიკურ შესვენებას ვაცხადებ ხდომის დახურვის პროცედურებისთვის. დიდი მადლობა, ტექნიკურ შესვენებას.